პრეზენტაციის ძირითადი თილებში ჩვენ დავისახეთ მიზანი შევიქმნეთ ზოგადი წარმოდგენა ფიზიოლოგიაზე და საკვები პროდუქტების ნაირსახეობაზე. მოდით ახლა განვიხილოთ თუ როგორ დაგეგმოთ ჩვენი ბიზნეს მისაღწევად რა რაოდენობის საკვები გwesაჭიროებაა ყოველდღურად თუ ერთი კვირის განმავლობაში. რა რაოდენობით წვალი, მაკრო თუ მიკრონუტრიენტები გwesაჭიროება და როგორი შეიძლება იყოს მათი პროპორცია დღიურ რაციონში. წინასწარ მინდა გითხრათ, რომ განვითარებულ ქვეყნებში მთავრობა ავალდებულებს საკვები პროდუქტების წარმოებლებს თუ რესტორნებს, რომ ეტიკეტზე ან მენიუში იყოს ასახული ამ თუ იმ პროდუქტის ენერგეტიკული ღირებულება, მაკრო, მიკრონუტრიენტების და წარმოების პროცესში გამოყენებული საკვები დანამატების შემცველობა. ეს კეთდება იმით, რომ დაინტერესებულ პირებს კონდეტ კვების რაციონის დაგეგმვის საშუალება. თუმცა უნდა ვიცოდეთ რომ ეტიკეტიზე არსებული ინფორმაცია არ არის 100% ზუსტი. რიგ შემთხვევებში ცდომილება შეიძლება 50%-საც აღწევდეს. თუ გინახავთ ინტერნეტში განთარებულ ქვეყნებში აქტივისტები პერიოდულად ლაბორატორიებში ამოწმებენ საკვები პროდუქტების და მომზადებული კერძების ზუსტ ენერგეტიკულ ღირებულებას, თუ მაკრომიკრონუტრიენტების შემცველობას და მიღებულ შედეგს ადარებენ ეტიკეტზე მითითებულ ინფორმაციასთან. ათ 20 პროცენტიანი ცდომილება თითქმის ყოველთვის აღინიშნება. ეს ფაქტი საკვების დაგეგმვისას წيرة პრობლემას გვიქმნის, თუმცა მოგვარებადია. საერთში საკვების მომზადებით ჩვენ ეს ცდომილება შეგვიძლია მინიმუმამდე დავიყვანოთ. ცდომილება ბევრად მეტ იქნება კერძების რესტორნებში შეკვეთის დროს, რადგან არცთი მზარეული კერძის მომზადებისას ინგრედიენტების გრამების სიზუსტით განსაზღვრაზე თავს არ შეიწუხებს. და ერთი ყოვzit მეティ ზეთის გამოყენების შემთხვევაში კერძის energetikul magirbeluvam შეიძლება საგრძნობლად მოიმატოს ამიტომ სასურველია რომ საკვები მოავამზადოთ პირადად ან თუ საშუალება გვაქვს მოავამზადებინოთ ისეთ ადამიანს ვისაც ესმის ეს საკითხი და ჩვენ შეგვეკეთა ზუსტად შეასრულებს ამ ბოლო დროს თბილისში გამოჩენდნენ წარმოებლები, რომლებიც კერძის მომზადებისას ენერგეტიკულ ღირებულებას და მაკრონუტრიენტების შმცვლობას ზუსტად ითვლიან და ისეს თავაზობენ მომხმარებლებს. განვითარებულ ქვეყნებში კი მსგავსი მომსახურება დიდი ხანია რაც არსებობს. ჩვენ შეგვიძლია ასევე სხვადასხვა პროდუქტების შმცვლობის შესახებ ინფორმაცია ინტერნეტში მოვიძიოთ. ეს გამოგვადგენა პროდუქტებვისთვის, რომელთა ეტიკეტი საერთოდ არ აქვს. ან ეთიკეტი არსებული ინფორმაციის გადასამოწმებლად. ამ დროსაც შეხვდებით მცირე განსხვავებებს. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამია გითხრათ. საკვების დაგეგმვისას უნდა გავითვალისწინოთ ყველა ფერი, რასაც გააჩნია energetikuli ღირებულება. მათ შორის წვენები, ალკოჰოლი და სხვა თხევადი სახით მიღებული ნუტრიენტები. კვების რაციონის განსაზღვრთვის რამდენიმე მეთოდი არსებობს. ისინი განსხვავდებიან სიზუსტით და სირთულით. მოდი დავიწყოთ ყველაზე ზუსტი და შრომატევადი მეთოდის განხილვით და შემდეგ გადავიდეთ უფრო მარტივ ვარიანტებზე. თავიდან შეიძლება ეს პროცესი რთულად მოგეჩვენოთ, მაგრამ არ არ შეგეშინდეთ. დარწმუნდით, რომ ეს ყველაფერი ბევრად მარტივია ვიდრე აღვიქომთ. იმიტომ რომ ნამდვილ მეკვირაში ბევრი რამე ჩევვაში გაგიჭირდება და თვალის ზომითაც შევძლებთ პროდუქტების საჭირო რაოდენობის განსაზღვრას. ყובვის დასაგეგმად ჩვენ დაგვჭირდება ელექტრონული სისტორი. საკვების მომზადებისას გამოყენებული პროდუქტების ზონა უნდა ჩავინიშნოთ. ამისთვის შეგვიძლია გამოვიყენოთ მობილური ტელეფონის სპეციალური აპლიკაცია. ან მომზადების პროცესში გამოყენებული პროდუქტების ზონას სურათები გადაიღოთ და შემდეგ კომპიუტერში სპეციალური Excel-ის ცხრილში შეუკრიბოთ. ან თუნდაც ბлокნოტში ჩავინიშნოთ. მოვით განвихელოთ საკვების დაგეგმის პროცესი, чем მაგალითზე. პირველი მეთოდი ყველაზე ზუსტია და შრომატევადია. პირველ რიგში უნდა განსაწყოთ საჭირო წყლის რაოდენობა. წყალი ჩვენი ორგანიზმის ყველაზე მნიშვნელოვანი შემადგენელია. ორგანიზმში მისი შემცველობა 70%-ს აღწევს და მისი საკმარისი რაოდენობით მიღება აუცილებელია. სტანდარტული რეკომენდაციაა 1 კგ წონაზე 20 მლ წყლის მიღება. კომცა ეს ციპრი შეიძლება შეიცვალოს ჩვენი აქტივობის და ამიდი შესაბამისად. მაგალითად, ვარჯიშის დროს და სიცხეში, როდესაც ოფლის გამოყოფა მატულობს, მეტი წყალი მივიღოთ. სიცივეში და დაბალი ფიზიკური აქტივობისას კი ნაკლები. მაგალითად, ჩემი წონა ახლა არის 76 კგ. შესაბამისად დღეში საშუალოდ მე საჭიროება 76 გამრავლებული 20-ზე, უდრის 1520 მლ წყალს. მეორე რიგში უნდა გამოვითვალოთ ჩვენი დღიური ენერგიის დანახარჯი. ინტერნეტში არსებობს ფორმულები, რომლითაც შეგვიძლია დაახლოებით განსაზღვროთ ჩვენი ასაკის, სქესის, ზონის, სიმსირვის და ფიზიკური აქტივობის ადამიანისთვის დღიური ენერგიის საშუალო დანახარჯი. შეგვიძლია ეს ფორმულა Google-ში მოვძებნოთ და გამოვთვალოთ. თუმცა უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენი მეტაბოლიზმი იმდენად ინდივიდუალურია, ვერც ერთი ფორმულა ამას ზუსტად ვერ განსაზღვრავს. ამიტომ აუცილებელია რომ თავიდან მიღებულ ციპს ჩვენი ყوبის გეგმა შეუსაბამოთ და დავაკვირდეთ ჩვენ ორგანიზმს. ყოველ ორ კვირაში კი ჩვენი მიზნების შესაბამისად ამ ციფრში კორექტივები შევიტანოთ. ანუ თღიური რაციონი 10-20%-ით შევამციროთ, გავზარდოთ ან იგივე დავტოვოთ. მოდით, ჩემ მაგალითს ევნახოთ. დრეს ჩემი ასაკია 37 წელი, წონა 66 კგ, სიმაღლე 178 სმ, ფიზიკური აქტიობა დაბალი. ჩემ შემთხვევაში ონლაინ ფორმულის მიხედვით რომ შევინარჩუნოთ წონა დაბალი ფიზიკური აქტიობისას საშუალოდ მე საჭიროება 2300 კალორია დღეში. კვირაში კი 16100 კალორია. პრეზენტაციის ეს ნაწილი ცოტა დიდი გამოდის, ამიტომ შემდეგ ვიდეოში გავაგზელებ ამ საკითხზე საუბარს.